მოგებადათ და მე დღეს უნდა ვილაპარაკო ანიზე. ანი არის ანი იყო Roblox-ის მოთამაშე, რომელიც გარდაიცვალა. გარდაიცვალა როგორ მაგას ახლავე მოგიყვებით. მოკლედ ერთ დღეს მისმა დედამ გაუკეთა საჭმელი. თავის თეფშზე და არა თავისზე არა, უბრალოდ თეფშზე დაუდო საჭმელი და მაგისასთან დაჯდა და ჭამდა ანი. ანის თეფში გაუარდა და მისი დედა ძალიან ეჩხუბა. ეჩხუბა, ეჩხუბა და ბოლოს უთხრა წადი შენ ოთახშიო. წავიდა და მეორე და დაიძინა. არა, ჯერ არ დაუძინია. ეთამაშებოდა ძაღლს და მერე კიდე დაიძინა. შემდეგ დღეს დედამ გადაწყვიტა, რომ თავისი ძაღლი შეეჭამა. ვიცი ძალიან არანორმალურად ჟღერს, მაგრამ ხო. მისმა დედამ გააკეთა ძაღლის საჭმელი. ოღონდ მისი ანის ძაღლის საჭმელი. მეორე დღეს ანის დაუძახა, თითქოს და არაფერი. დაუძახა და ანი ჩადიოდა და ეუბნეოდა, სად არის ჩემი ძაღლი? ჯერ შეჭამიო და გეტყვი. ანი რაღაც უცნაურად გრძნობდა თავს. საჭმელი ძალიან რაღაცნაირად გამოიყურებოდა. თითქოს და ვინმესი ძაღლიაო. არა და ეს მისი ძაღლი იყო. მე დედას კითხა, ეს რა საჭმელიაო? ეს შენი ძაღლის საჭმელიაო. ანი ისე გაბრაზდა, გაიქცა ოთახში, აღარ შიოდა. მადა წაერთვა, აღარ შიოდა, გაიქცა ოთახში. დიდი ხანი თავის ოთახში იყო და შურის ძიება მოუნდა. აიღო ჩანგალი და ნუ იცით ეხლა ჩანგალი რატომაც აიღო და ხო. მაგრამ თავისი დედა გადარჩა, რადგან ხელი დაუჭირა და თავის ოთახში ჩაკეტა. როდესაც ჩაკეტა, ცეცხლი წაუკიდა სახლს და ანიც მანდ მოყვა, დედა კი გაიქცა. ხო და ხო. მოკლედ ძალიან ის არანორმალური ისაა და ხო. თუ კიდე გინდათ რომ საშიში ისე მოყვე, მაშინ კომენტარებში დამიწერეთ, გთხოვთ, იმიტომ რომ ნუ ბევრი არა, მაგრამ ზოგი ვიცი. აბა კარგად. კარგად.